Unul დასავლავში და ცხოვრის ნიჭებელი ჭეშმარიტმან მერთმან ჩვენმან მეოხებითა ოლადუცნელისა და ისათვისისათა მეოხებითა წმიდათა ზეციულთა უხორცოთა ძალთა წმიდათა მთავარანგელოსთა დასთა მეოხებითა წმიდათა დიდებულთა და ყოველად ქებულთა მოციქულთათა მეოხებითა წმიდისა მოწამე საბდულ ქალწულისა მოწამე ირინესი დღესასწაულის ღვთისმშობლის ხატისა და ბარძიმისა შეუსმელისათა მართლისა იობ მრავალნებურისა მოწამე ბარბარ მხედრისა ბაქხუსისა კარიმაქეს და დიონისესი მოწამე ბარბარ ავაზაკოფილისათა და წმიდათა და მართალთა მშობლობისა და იოაკიმ და ანასითა და ყოველთა წმიდათათა შეგვიწყალნეს და გვაცხოვნეს ჩვენი თარცა სახიერარს და God's the Moare. Христианство. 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 Მერცმაყოლანი დაგლოცო გადაწყვეტა. ეს საოცარი დღეა ჩვენს ტაძარში. მე დღეს ესე ვთქვათ, შევასრულებ დღეს პარაკლისი წმიდისა უფლის სუდარისა და ვიდრე დავიწყებდეთ თვითონ უშუალოდ სუდარაზე საუბარს, მე მინდა მოგითხროთ იმის შესახებ, როგორ მოხდა ჩვენი გამგზავრება იტალიაში, კერძოდ ტურინში ამ წმინდა სუდარის მოსაუცემ. მე გახლავართ წმინდა ნინოს სახელობის სასწავლებლის სტუდენტი. შეიძლება გაგიკვირდეს, მაგრამ სტუდენტი ვარ ეს. ვამთავრებ, ასე ვთქვათ, მაგისტრატურას, ანუ ხარისხის, ასე ვთქვათ, ამაღლება ხდება, ასე ვთქვათ, ღვთისმეტყველების დარგში. რამოდენიმე, ასე ვთქვათ, ჩვენთან თითოეულ კურსი არის 8 სტუდენტი, 8 მოძღვარი. ძირითადად მოძღვრებისთვის არის ეს სასწავლებელი შექმნილი და იქ ჩვენ გვიკითხავენ სხვადასხვა საგნებს, რა თქმა უნდა, ღვთისმეტყველებასაც, დოგმატურს და ასე შემდეგ, სხვა ბევრი საგანი იკითხება. ამ სასწავლებლების რექტორი გახლავთ კუმურდოსა და ნინოწმინდის ეპარქიის მიტროპოლიტი მეუფე ნიკოლოზი ფაჩუაშვილი. და იქ ასევე კურსს კითხულობს მეუფე დანიელი დათვაშვილი, საჩხერის მიტროპოლიტი მეუფე დანიელი დათვაშვილი. ახლა ეს მოკლედ გითხარით ამის შესახებ. ნუ იქ გაჩნდა იდეა ასეთი სასწავლებელში ჩვენ მოვილოცეთ და ვიყავით სხვადასხვა ადგილებში თვითონ ეპარქიის ტერიტორიაზე და მეუფე ნიკოლოზის მიერ ჩამოგზანებული არის წმინდა ტურინში დაცული წმინდა სუდარის ზუსტი ასლი, თავისი ზომით, თავისი ასე ვთქვათ ფერით, ყველაფერით აბსოლუტურად ეს არის ფოტოგრაფიულად შესრულებული ასლი, რომელიც ინახება სპეციალურად აგებულ ეპდერში და ეს სუდარა იყო დადებული სუდარაზე, რომელიც ტურინში ინახება და აი ამ მაგრით შემოსილი ის იმყოფება სწორედ ახალქალაქში და ჩვენ იქ სტუდენტები ვინც ვართ, მივიდივართ ხოლმე, ვლოცულობთ და ასე ვთქვათ, აი ამ წმინდა სუდარასთან აღვასრულებთ ხოლმე ჩვენს ლოცვებს. და აქედან გაჩნდა იდეა ჩვენი სასწავლებლის, პროფესორ მასწავლებლის, ასევე თვითონ რექტორის მეუფე ნიკოლოზის მხრიდან, ჩვენი მხრიდან და ვთხოვეთ მას, რომ
იქნებ წავსულიყავით ტურინში და უშუალოდ მოგველოცა თვითონ ტურინის სუდარა. ტურინის სუდარა ქვია მას სახელით. ტურინის სუდარა არის შენახული სპეციალურ საცავში. ეს არის საცავი, რომელიც გარკვეულად ესე იგი დაფარულია მზის სხივებისაგან, დაცულია ყოველგვარი ბაქტერიებისაგან და ესე იგი თითქმის ვაკუუმში იმყოფება სუდარა სპეციალური ესე ვთქვათ მას აქვს ჩარჩო, რომელშიც შექმნილია მიკროკლიმატი და აი 5-6 წლის განმავლობაში ის ინახება აი ამ საცავში ის ნახულთათვის არ არის ესე ვთქვათ სახილველი, რადგან ეს უდიდესი სიწმინდეა, უდიდესი ესე ვთქვათ ისტორიული არტეფაქტია და ამიტომ მას სპეციალურად საგანგებოდ ინახავენ, მაგრამ ხდება ასეთი რამ, რომ 5 წელიწადში ერთხელ გამოასვენებენ ერთი თვით ამ წმინდა სუდარას ნახულთათვის, მოლოცველთათვის და მოხდა ისე რომ წელს ვიცოდით ჩვენ წინასწარ რომ მაისში უნდა მომხდარიყო ეს ფაქტი, რომ ერთი თვით გამოგზავნდებოდა სუდარა მომლოცველებისათვის და ადამიანებს, ვისაც მისთვის თაყვანის ცემა უნდოდათ. ამიტომ შედგა ჯგუფი მეუფე ნიკოლოზის მეთაურობით და მომლოცველთა ჯგუფი, რომელიც შედიოდით როგორც ჩვენ სასწავლებლის სტუდენტები, ასევე შედიოდა ამ სასწავლებლის პროფესორ-მასწავლებლები და ეპარქიიდან ასე იგი მონაზვნები, დედაოები და ასე შემდეგ. ახლობით 42 კაციანი ჯგუფი შედგა. ჩვენ ასე ვთქვათ, ყველაფერი მოვამზადეთ ამისათვის, ვიზები ავიღეთ და გავამგზავრეთ. შემდგომ ასეთი იყო ჩვენი მარშრუტი, ჯერ რომში უნდა ჩავფრენილიყავით და რომიდან უნდა გადავფრენილიყავით შემდგომ ტურინში. იმიტომ რომ პირდაპირ რეისი საქართველოსდან ტურინში არ არის. და როდესაც ჩვენ შევიკრიბეთ ჩვიდში დილით გადიოდა თვითმფრინავი 5 საათზე, დილის 5 საათზე. შევიკრიბეთ აეროპორტში, იქ ესე ვთქვათ, ვიგალობეთ, ვიმეცადინეთ გალობაში, რომ შემდგომ სუდარის წინ ვეგალობა და ამის შემდგომ ჩავჟექით თვითმფრინავში და გავფრინდით რომში. მაგრამ მოხდა ასეთი რამ, რომ რომში როდესაც ჩავფრინდით იმ ღამეს რომის საერთაშორისო აეროპორტში მესამე ტერმინალი დაიწყო. და ამის გამო ყველა რეისი იქნა გადადებული, აბსოლუტურად ყველა რეისი, თუ რამე რეისი არსებობდა, არც ერთი რეისი არ შესრულებულა. მოგვიწია მთელი 7 ასე ვთქვათ მაისის გატარება აი ამ აეროპორტში თითქმის. და ჩვენ როდესაც საუბრობთ ამ თემაზე, მივედით იმ დასკვნამდე, რომ არ ვიცი, შეიძლება სუბიექტური იყოს ასეთი აზრი, მაგრამ საქართველოსთან პირველად ჩადიოდა ასეთი ჯგუფი სუდარის მოსალოცად, პირველად ჩადიოდნენ მართლმადიდებელი მოძღვრები სუდარის მოსალოცად და ჩვენ ჩაფიქრებული ქონდა, რომ ჩაგვეტარებინა პარაკლისი, ჩაგვეტარებინა წირვა, თუ კი ეს შესაძლებელი იქნებოდა და რა თქმა უნდა ბოროტმა ჩვენ ხელი შეგვიშალა მაქსიმალურად. აი ამ დასკვნამდე მივედით. მაგრამ ჩვენ არ შევჩერებულ ვართ, იქ ლოცვებიც წავიკითხეთ, ვიგალობეთ კიდევ, შემდგომ მეუფე ნიკოლოზმა წავიკითხა ეკლესიასთან ესე ვთქვათ ნაწყვეტები წმინდა ესე იგი წიგნიდან და საღამოთი ისევ შედგა რეისი და გადავფრინდით შემდგომ ისე ტურინში. იქაც პატარა სასწაული მოხდა ასეთი, იმიტომ რომ აპირებდნენ შუაზე გაყოფა ჩვენი ჯგუფის, ბევრი იყო ადამიანი, რომელიც მიემგზავრებოდა ტურინში და სამწუხაროდ არ იყო იმდენი თვითმფრინავი, რომ ყველას გაზღოლოდა. ჩვენ ვითხრით, რომ კი ბატონო, ნახევარი გაემგზავროს, ნახევარი შემდგომ გამოემგზავრება, როცა იქნება საშუალება. ანუ ჯგუფის შუაზე გაყოფა ხდებოდა. და იქაც ასე ვთქვათ, ჩვენ კიდევ არ შევჩერებულ ვართ, ვილოცეთ, თხოვეთ ღმერთს შემწეობა და მოხდა სასწავლო ყველანი უკლებლივ ჩავეტიეთ იმ თვითმფრინავში. ისე იმიტომ რომ ვიღაცები დარჩნენ, ვიღაცები გამორჩნენ და ასე შემდეგ. ჩავედით, დავბინავდით სასტუმროში და მეორე დილით, დილის 6 საათზე, რადგან 6 საათზე იხსნება უკვე ტაძარი და ვიდრე დაიწყება 7:30-ზე იწყება შემდგომ კათოლიკური წირვა. ჩვენ არ გვინდოდა ამ წირვაზე ესე ვთქვათ მოხვედრილიყავით, ამიტომ ამჯობინეთ რომ 6 საათზე, დილის 6 საათზე უკვე ვიდექით ტაძართან.
მთელი ამ დღის დატანჯულები, დაღლილები, მთელი ასე ვთქვათ, გადატანილი ამდენი წვალებისა, მაგრამ საოცარი იყო ის თვითონ განწყობილება თითოეული ჩვენთაგანისა, იმიტომ რომ დაღლა თითქმის არავის არ გვიგრძნია. როცა მივედით იქ, ის იმდენად დიდი იყო სიხარული, იმდენად დიდი იყო სურვილი, რომ მივთხოვოდით წმინდა სუდარას, რომელშიც შეხოვული იყო იესოს წმინდა სხეული, რომ არანაირი, ასე ვთქვათ, დაღლა ჩვენ არ გვიგრძნია. და შემდგომ, როდესაც შევედით ამ ტაძარში და დავინახეთ ეს სუდარა, საოცარი გრძნობა დაგვეუფლა ყველას თითოეულ ჩვენთაგანს, იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ ის ქსოვილი, რომელშიც იესო ქრისტეს წმინდა სხეული იყო შეხოვული და ეს საოცარი შეხებული, მასზე შეხებული ნივთი, ეს ჩვენთვის არის რაღაცა საოცრება, ეს არის ძალიან დიდი რწმენის ჩვენი რწმენის გამაძლიერებელი, იმიტომ რომ ერთია ის რომ ჩვენ როდესაც ლოცულობთ, ვედრებთ ღმერთს, რა თქმა უნდა, ეს უფრო მთავარია, როცა არ გვინახია და გვიხილია, მაგრამ ძალიან გულს ეფინება და ძალიან დიდია ის, ასე ვთქვათ, სიტკბოება იმისა, რომ მიეახო ნივთს, რომელსაც უფალი ეხებოდა, შეეხო და უფალთან იყო შეხებაში და ეს საოცარი იყო, იმიტომ რომ ნებით უნებლად სრემლი წამოვიდა თავისი. გაჩნდა ეს სინანულის გრძნობა, რომ მწოდვილები ვართ. გაჩნდა იმის გრძნობა, რომ ჩვენ რაღაცა არასწორად გავაკეთეთ ცხოვრებაში და ყველა მუხლებზე დავდექით. მოვიდიოდა ცრემლი, ტიროდით და ვევედრებოდით უფალს, რომ შეგვიდოს და მოგვიტევოს არა მარტო ჩვენ, არამედ ყველას, ყველა ადამიანს. ის ცოდვები, რომლებიც ჩვენ ჩადენილი გვაქვს და ხოვდით ამას გულწრფელად, რა თქმა უნდა. ამის შემდგომ მოხდა ცოტა ესეთი საინტერესო ამბავი, ჩვენ ვეღარ განსაზღვრებთ რომ ეს ნახევარი საათი ისე გაიქცა, რომ თითქმის არ გვიგრძნია და შემოვიდნენ კათოლიკები, ვიყურებდნენ ცოტა გაოცებულები, რატო ვიყავით ასე, რატო ტიროდით, რატო მოგდიოდათ სრემლი, რატო ლოცულობდით ასე გულყურვალედ და უნდა დაწყებულიყო, ასე ვთქვათ, მათი მსახურება, რომელსაც მესას ეძახიან. ჩვენ ასე ვთქვათ, გამოვედით შემდგომ ტაძრიდან და პიროვნება, რომელიც ჩვენ გვეხმარებოდა, პადრე ჯუზეპე ასეთი, რომელიც იყო ამ საცავის მცველი წლების განმავლობაში, დაახლოებით 25 წელი იყო ამ საცავის მცველი, ანუ თავარი მცველი ქვია მას, ანუ ეს სასულიერო პირია, რომელიც იცავს ამ სიწმინდეს და ასე ყოველდღიურად ამ სიწმინდესთან ურთიერთობა აქვს და გამოკვლეული აქვს ამ პიროვნებას ძალიან ბევრი რამე. და სამეცნიერო ნაშრომები აქვს დაწერილი და მეუფე ნიკოლოზმა გაიცნო ეს პიროვნება და სწორედ მისი დამსახურება ამ პადრე ჯუზეპესი, რომ ახალ ქალაქში იმყოფება სუდარის სრული ასლი. და ამ პადრე ჯუზეპე თქვა, რომ დავსწრებოდით მესას, მაგრამ ნაწილი მოძღვრებისა ვერ შევიდა, ნაწილი შევიდა, მაგრამ რა თქმა უნდა, ეგლოსაში მონაწილეობა არ მიუღიათ, თავისთავად ცხადია და უბრალოდ მხოლოდ პადირისების ნიშნად დადგნენ იქ და მეტი არაფერი. და ამის შემდგომ თვითონ პადრე ჯუზეპე მიგვიწვია სპეციალური სასწავლებელია, სასულიერო სასწავლებელი, სადაც განრცობილად ისწავლება სუდარის შესახებ ყველაფერი და იქ ჩაგვიტარა ლექცია სუდარის შესახებ. რა თქმა უნდა, ამას მე მოგიყვებით ახლა, როცა დავამთავრებ ჩვენი მსვლელობის ამბავს, მოგიყვებით ძალიან ბევრ საინტერესო ამბავს ამასთან დაკავშირებით. და ეს ლექცია იყო ძალიან საინტერესო, ჩვენ ვიხილეთ ფილმი, მე თუ მომეცა საშუალება, ჩვენ წამოღებული გვაქვს მეუფე ნიკოლოზ საჩუქის ეს ფილმი, რუსულ ენაზეა, თუ მოახერხე და გადავწერე, მე შემდგომ აუცილებლად განახებ, თქვენ ამის საშუალება გვექნება. და ამის შემდგომ წავედით, შემდგომ არის სუდარის მუზეუმი, სპეციალური სუდარის მუზეუმი ქვია, სადაც აბსოლუტურად თუ რამე უკავშირდება სუდარას მისი, ასე ვთქვათ, შენახვიდან დაწყებული, თუსაც აიღეს, სადინახებოდა, რის ხელში იყო და ასე შემდეგ, ყველაფერი ეს აღრიცხულია, აღნუსხულია და დოკუმენტებით და ასე ვთქვათ, ყოველგვარი დამამტკიცებულებებით შეიძლება ითქვას, გამტკიცებულია იმისა, რომ სუდარა ნამდვილად უფალს ეკუთვნოდა. რა თქმა უნდა, იყვნენ საუკუნეების მანძილზე ადამიანები, რომლებიც არ იჯერებდნენ ამის, ასე ვთქვათ, არსებობას
სკეპტიკურად უყურებდნენ თავის თავაცხადია და არა მარტო საუკუნეების წინ, არამედ მე-20 საუკუნეშიც და ამის გამო მე-20 საუკუნეში შესრულებული იქნა სპეციალური კვლევა, რომელიც გრძელდებოდა დაახლოებით 10 წლის განმავლობაში. იკვლევდნენ მას ძალიან დიდი სახელგანთქმული მეცნიერები სხვადასხვა დარგის და თითქმის 99% ამ მეცნიერებისა ამის შემდგომ მორწმუნეები გახდნენ საოცარია რომ აი ეს ყველაფერი ჩვენ ვიხილეთ, ასევე ვიხილეთ იქ ჰოლოგრამიული გამოსახულება იესო ქრისტესი, რომელიც აღდგენილ იქნა ამ სუდარის მიხედვით. თქვენ აქ ხედავთ, ჩვენ ჩამოვიტანე პატარა, ასე ვთქვათ, მე ყველა შეგიძლიათ მობრძანდეთ და დაათვალიეროთ ორი, ასე ვთქვათ, ტიპის სუდარას შეიძლება იხილოთ, ხო? ერთი თეთრია და მეორე მუქი არის. რა ხდება ხა რაშია საქმე? მე-20 საუკუნის დასაწყისში ერთ-ერთმა მეცნიერმა გამოთქვა აზრი, რომ მოდი გადავიღოთ სუდარა და შემდგომ გავაკეთოთ მისგან ნეგატივი. ანუ შევცვალოთ. თქვენ ხო იცით, არსებობს პოზიტივი და ნეგატივი სურათი, როცა იბეჭდება ნეგატივისგან იბეჭდება, იქ შავია ყველაფერი, რაც თეთრია და პირიქით შავი რაც არის, ის თეთრია და ასე შემდეგ. აი, მოხდა ასეთი რაღაცა და დაინახეს მეცნიერებმა, რომ ამ ნეგატივში ამოვიდა და გამოჩნდა ყველაფერი დეტალურად. რაც არ ჩანდა დაუშვათ ისე კარგად თითქოს პოზიტივში, გამოჩნდა ეს ყველაფერი ნეგატივში საოცრად. ეს ყველაფერი ჩვენ ვიხილეთ ამ სუდარის მუზეუმში, დავათვალიერეთ ეს, ამაზეც მე შემდგომ კიდევ საუბრისას თვითონ უშუალოდ სუდარის შესახებ კიდევ რაღაცებს გეტყვით და შემდგომ ამ ესე ვთქვათ დატვირთული დღიდან და ესე იგი დაღლილები ისევ რა თქმა უნდა მივედით ტაძართან, აღარ შევსულვართ შიგნით, გარეთ ვილოცეთ და გვიან უკვე დავბრუნდით სასტუმროში. ჩვენ გვჭებოდა მეორე, იმიტომ რომ 3 დღით ვიყავით წასული, 7-ში ჩვენ გვქონდა პროგრამა, რომ უნდა მოგოლოცა ასე ვთქვათ თვითონ პარაკლისი ჩაგვეტარებინა სუდარასთან და რადგან ვერ მოხვდით 7-ში, ფაქტობრივად 7 დღე 7 მაისი დავკარგეთ და 8 მაისი იყო ძალიან დატვირთული ამის გამო. და ადრე ჯუზეპე დაგვეხმარა იმაში, რომ 9 საათით ადრე, ანუ 5 საათზე იღება ტაძარი, 6-ის 9-ზე გაგვიდეს იმისათვის, რომ მეორე დღეს 9 მაისს ჩაგვეტარებინა ჩვენ წირვა. ეს იყო საოცრება. იმიტომ რომ ასეთი რამე არ ხდება, როგორც ზოგადად ძალიან ბევრი ჩადის იქ სხვადასხვა კონფესიის წარმომადგენლები, მაგრამ იქ მხოლოდ ატარებენ ამ წირვას მხოლოდ ის იმ ტაძრის, ასე ვთქვათ, მდელმსახურები, ანუ კათოლიკე მსახურები. და მართლმადიდებლებს აქ არასოდეს არ ჩაუტარებთ, არც სხვა კონფესიის წარმომადგენლებს. და ჩვენ მოგვეცა ეს სასწაული შეიძლება ითქვას იმითი, რომ დილით გაგვიღეს კარები, უბრალოდ 5 საათზე გაიგო, იმიტომ რომ ჩვენ მოემზადე წინ გარწინასა ჩავიცვით, შევიმოსეთ ყველაფერი და 5 საათზე გაიგო კარები, შევედით ტაძარში, მოემზადეთ და დავიწყეთ წირვა და ისე ლამაზად მოასწარეთ ამ წირვის ჩატარება, რომ ჩვენ ხელი არ შეგვიშლია შემდგომ იმ თავიანთი ასე თქო წირვის ჩასატარებლად. აქ იყო ასეთი მომენტი, რომ რა თქმა უნდა მღვდელმთავარს აქ უფლება იმისა, რომ აკურთხოს ხო ტრაპეზი, აკურთხოს საკურთხეველი და იქ მცირე ლოცვა ჩაატარა მეუფე ნიკოლოზმა, მეუფე დანიელიც გახდათ იქ, ჩაატარა მცირე ლოცვა, აკურთხა ეს საკურთხეველი, აკურთხა ეს ტრაპეზი და ფაქტობრივად შეიძლება ჩაითვალოს, რომ მართლმადიდებლური გახდა ის ყველაფერი. ეხლა იმათ არ იციან, არ აქცია უმრავლესობა სინამდვილეში მართლმადიდებლური გახდა. და ამის შემდგომ რა თქმა უნდა ავასრულეთ წირვა. წირვა იყო საოცარი, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ჩვენ წირვა რა თქმა უნდა საყვარელია და საოცარია თავისი ყველა ნიუანსით, თვალთა ხედვიდან არ რჩებოდა წმინდა სუდარა. იმიტომ რომ თითქოს უფალი ჩვენთან იმყოფებოდა, ჯვარცმული, ვნებული უფალი, რომელმაც ამდენი უზარმაზარი ტანჯვა-წვალება გადაიტანა და ამის შესახებ მოგითხრობ თუ როგორ არის ეს ყველაფერი სუდარაზე აღბეჭდილი. თითქოს ის ჩვენთან იმყოფებოდა, თითქოს რაღაცა საოცარი გარემო იქნებოდა, თითქოს რაღაცა სხვანაირი განწყობილება იყო. და ეს საოცარი განწყობილება ამ წირვის დროს არ მოგშორებია მის დამთავრება. დამამთავრა წირვა პრეზიდენტ რა თქმა უნდა, ყველანი ვიციდნენ ჩვენი ასე თქვა დელეგაციის წევრები, ყველა მიიღო წმინდა ზიარება, აღსარებები გიწუღოლა, მეზიარეთ და შემდგომ რა თქმა უნდა დავტოვეთ ის ადგილი და დაიწყო შემდგომ კათოლიკური წირვა ჩვენ შემდეგ.
და ეს იყო რა თქმა უნდა საყურველება, ეს იყო სასწაული, ეს იყო უფლის წყალობა, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, ესეთი რამე ჯერ საქართველოს ისტორიაში არ მომხდარა. ეს იყო პირველი, როდესაც შესრულდა წირვა უფლის წმინდა სუდარასთან. შემდეგ ამის შემდგომ ჩვენ გამოვედით ასე ვთქვათ ქალაქში, ქალაქის დასათვალიერებლად და თქვენ ნაიცოდეთ რომ ამ ტაძრის გარშემო ყველა ქუჩა, აი რაც კი რამე ქუჩა არსებობს თითქმის საიდანაც მიდის და აქედან ბევრი ქუჩა მიდის, ყველგან არის პატარ-პატარა მაღაზიები, სადაც იყიდება ყვართან დაკავშირებული, სუდარასთან დაკავშირებული სუვენირები, სხვადასხვა ტიპის. ხო, მე ერთი მნიშვნელოვანი დეტალი გამოგჩა. წირვის დამთავრების შემდეგ ჩვენ მქონდა შეძენილი რაღაცები და მე სპეციალურად წავიდი აქედან ქსოვილი დაახლოებით ტილოს ნაჭერია, რომელიც ძალიან გავს სუდარის ნაჭერს და მოგვეცა იმის საშუალება, რომ თვითონ უშუალოდ სუდარას, ანუ ეხლა უშუალოდ სუდარას ვერ შეეძლო, იმიტომ რომ შუშა არის ჩვენსა და მათ შორის, მაგრამ მადლი და წყალობა თავისთავად ცხადია, იქიდან ისეთი გადმოდის, რომ მეტი არ შეიძლება და ეს მივადეთ ამ ასე ვთქვათ, ამ შუშას გარკვეული პერიოდი და ის მადლი და წყალობა იმ ხატებზე, იმ ნივთებზე, რაც ჩვენ გაგვაჩნდა და ამ ქსოვილზე, რომელსაც მიგესაუბრებით, რა თქმა უნდა, განდაბოდა ეს თქვენ წინაშე რაც იმყოფება, ესენიც დადებული იყო სწორედ სუდარაზე. ეს არის პირი ღვთისა, შეიძლება ასე ითქვას, პირი ღვთისა, ვნებული ჯვარცმული ქრისტესი, რომელიც შემდგომ დამუშავებული იქნა მეცნიერების მიერ კომპიუტერული ტექნიკით და თქვენ თუ შეხედავთ ამ ხატს, ესე იგი სხვადასხვა კუთხით დაინახავთ, რომ სუდარაში შეხოვული სახეც ჩანს და ის აღდგენილი სახეც, რომელიც ნამდვილად იესო ქრისტეს ეკუთვნის, იმიტომ რომ ძალიან დიდი სიზუსტე, ძალიან დიდი გამოკვლევი, ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, დაკვირვები და შემდგომ ძალიან დიდი მეცნიერული კვლევის შედეგად აღდგენილი იქნა იესოს ამქვეყნიური სახე. და საოცარი სახეა, საოცარი სითბო და საოცარი სიყვარული მოდის ამ სახიდან, თუ დააკვირდებით. შემდგომ ჩვენ აი ამ ქუჩებში დავიწყეთ სიავდა, გვაინტერესებდა რა თქმა უნდა, არ ქონდა იმდენი დრო, იმიტომ რომ ჩვენ კიდევ მოგვივიდა ასეთი რაღაცა, რომ ტურინიდან ვეღარ გამოვფრინდით, რომს ისევ ქონდა ჭაკეტილი. ესე იგი აეროპორტის შიდა რეისებისთვის და დილით ესე იგი ჩვენ რო გვინდოდა წავსულიყავთ კიდევ და რაღაცა ვენახა ასე ვთქვათ, შეგვატყობინეს რომ წირვის შემდეგ შეგვატყობინეს რომ ისე იგი კომპანიამ, ავიაკომპანიამ შეგვატყობინა რომ ჩვენ ვერ გავბრინდებოდით ტურინიდან, თუ სურდა რომ წავსულიყავით, დაბრუნებულიყავით ჩვენს ესე იგი ქვეყანაში, უნდა გადავსულიყავით რომელიმე მიმდებარე ქვეყანაში, რადგან მხოლოდ და მხოლოდ საერთაშორისო ავიახაზები მოძრაობდა. და მოგვიწია ამის გამო წასვლა საფრანგეთში, ნიცაში, კერძოდ და ბატონო ავტობუსით რა თქმა უნდა, მაგრამ ეს იყო ძალიან დამღლელი. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი გზაზე გვახდა მამუკა, რომელიც მომლოცველობით ტურებს აკეთებს ევროპის მასშტაბით, მისი მეუხებით შესრულდა ზოგადად ეს ტურიც. მან მოგვიყვა იმის შესახებ, რომ თურმე ძალიან ბევრი სიწმინდე ყოფილა, მართლმადიდებლური სიწმინდე ყოფილა, როგორც იტალიაში, ისევე საფრანგეთში. რომ იქ არის, ესე იგი, წმინდა მენელსეცხებთა დედეთა საფლავები, მარიამ მაგდალენის საფლავი, რომ არის წმინდა მარინეს წმინდა ნაწილები ინახება ნიცასთან ახლოს ერთ-ერთ მონასტერში და ასე შემდეგ. ესეც საინტერესო და თავისთავად ცხადია ჩვენთვის და შემდგომ როდესაც მისიდან გადმოვფრინდით რომში, რომიდან ისე თბილისში მთელი დღე ამას დაჭირდა ფაქტიურად და აი მხოლოდ ერთი დღე მქონდა იმისათვის, რომ წმინდა სუდარასთან გაგვეტარებინა და რა თქმა უნდა ეს იყო ძალიან ასე ვთქვათ საოცარი და ძალიან შთამბეჭდავი მოგზაურობა და მომლოცველობა. აი ეს მოკლედ რაც შეეხება ჩვენს მგზავრობას. ეხლა მე მინდა თქვენ მოგივთხროთ თვითონ უშუალოდ სუდარის შესახებ. წმინდა ტურინის სუდარა რატომ ეწოდება? იმიტომ რომ ტურინშია დაცული ის უკვე 1600 წლიდან. ანუ 4 საუკუნე უკვე იმყოფება ტურინში. მანამდე ეს
სუდარა სხვადასხვა ადგილას მომზადებდა. იყო იერუსალიმში, იერუსალიმიდან გადაიტანეს ბიზანტიაში, კონსტანტინე იმყოფებოდა კონსტანტინოპოლში. მერე ჯვაროსნებმა როცა გაძარცვეს კონსტანტინოპოლი, წამოღებული იქნა ეს სიწმინდე და წაიღეს საფრანგეთში ინახებოდა ერთ-ერთ მონასტერში, სადაც სამწუხაროდ მოხდა ესეთი ფაქტი, რომ ვერ გაუფრთხილდნენ კარგად ამას, ამ უდიდეს სიწმინდეს, მოხდა იქ ხანძარი და ეს სუდარა ინახებოდა ასე ვთქვათ ადვილად დნობადი კალისგან იყო დამზადებული ეს ზანდუკი, სადაც ინახებოდა ეს სუდარა და დადნა ეს ზანდუკი და თქვენ ხედავთ რომ გვერდზე აქვს ზოლები რაღაცა გაჩენილი თვითონ აი ამ სუდარას და პატარ-პატარა ადგილები თვითონ ამოჭმულია. იმიტომ რომ ეს სუდარა იყო დაკეცილ მდგომარეობაში და ერთ-ერთი გვერდი მას ცალი მხარე აი ამ კალისაგან დაეწვა. თუმცა უნდა ითქვას რომ თვითონ უფლის სხეულს არაფერი არ შეხებია. ესეც საოცრებაა, ხო? და შემდგომ ამის შემდგომ მიგიღებული იქნა გადაწყვეტილება რომ ეს სუდარა გადმოებრძანებინათ ტურინში და ამის შემდეგ ის ტურინში ინახება დაცულია იქ და როგორც გითხარით საოცარი ასე ვთქვათ პირობებია შექმნილი იმისათვის რომ სუდარა დაცული იყოს და შენახული იყოს ეს უდიდესი სიწმინდე. ეხლა რაც შეეხება ეს ისტორია სუდარის მოძრაობისა, რაც შეეხება ახლა სუდარას უშუალოდ როგორც გითხარით დაშვებული იქნა მეცნიერთა დიდი ჯგუფი იმისათვის რომ რადგან არსებობდნენ სკეპტიკოსები ამბობდნენ რომ ესეთი რაღაც ეს შეიძლება იყოს ვიღაცის მიერ გაკეთებული რომელიმე ქრისტიანებმა შეიძლება ეს ყველაფერი გააკეთეს იმისათვის რომ ადამიანები დაერწმუნებინათ რომ ქრისტე ნამდვილად არსებობდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ უამრავი ასე ვთქვათ სკეპტიკური ასეთი აზრი გამოიტყნეოდა და ამის გამო სპეციალურად შექმნილი იქნა მეცნიერთა ჯგუფი ძალიან დიდი რომელშიც შედიოდა დაახლოებით 50-მდე მეცნიერი სხვადასხვა დარგის ესენი იყვნენ როგორც ატომური ფიზიკის ისევე ბოტანიკოსები და შემდგომ თვითონ ქსოვილის ასე ვთქვათ მწოდნენი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ უამრავ ჩამონათვალია ძალიან დიდი ვერ დავიმახსოვრე სამწუხაროდ და აი ეს მეცნიერები 10 წლის განმავლობაში იწყებდნენ აწარმოებდნენ ამ სუდარის გამოკვლევას და აღმოჩენილი იქნა ძალიან ბევრი საინტერესო რამ. პირველი მთავარი და უმთავრესი აღმოჩენილი იქნა ის რომ ნამდვილად პირველ საუკუნეს მიეკუთვნება ის ქსოვილი რომელზეც ეს არის გამოსახული და სხვა იმიტომ რომ ასეთი ტიპის ქსოვა ამას ქვია ასე ვთქვათ ნაძვისებური ქსოვა ქვია აი ასეთი იქსოვება მიმართულებით სამკუთხედა დიახ აქეთ და აქეთ არის ასეთი ტიპის ქსოვა მხოლოდ და მხოლოდ ქრისტეს შობამდე პირველ საუკუნეში და ქრისტეს ესე იგი საუკუნეში იქსოვებოდა ესე ითვლებოდა ძალიან ძვირფას ქსოვილად და შემდგომ ეს ქსოვა შეწყდა აღარ განხორციელებულა ანუ ყველა ვარიანტში თვითონ ქსოვილი ამბობს თავისი პირით რომ მე ვარ პირველ საუკუნეში არსად იქით არც იქი და არც აქ ძალიან ანუ პირველ საუკუნეს ქრისტეს შობამდე და პირველ საუკუნეში ქრისტეს შობის შემდეგ სხვა პერიოდს ეს უკვე აღარ მიეკუთვნება მეორე ასეთი ძალიან საინტერესო ფაქტი რომელიც აღმოჩენილი იქნა ასევე სუდარაზე სისხლის კვალი რომელიც დარჩენილია სუდარაზე აღებული იქნა მისი დნმ-ის ანალიზი და ასევე ჩვენ ვიცით რომ საფრანგეთში ინახება ის ტილო რომლითაც იესო ქრისტეს სახე მოწმინდეს რადგან მას ძალიან ბევრი სისხლი გადმოსდიოდა ჯვარცმიდან რომ ესე ვთქვათ გარდა მოიქცდა სახე მოწმინდეს და ეს არის შენახული საფრანგეთში შეადარეს ეს ამ სისხლის დნმ იმ სისხლის დნმ ერთმანეთს დაემთხვა ერთი და იგივე იდენტურია თავისი ჯგუფით სისხლის ჯგუფით და დნმ-ის ანალიზით შემდეგ თვითონ სუდარაზე აღმოჩენილი იქნა ყვავილის მტვერი რომელიც მიეკუთვნება სწორედ იმ რეგიონს რომელშიც იმყოფება იერუსალიმი ის ყვავილები რომლის მტვერიც იქნა აღმოჩენილი თქვენ იცით რომ პავლეს აქვს თავისი ბუტკო რომელშიც არის ესე ვთქვათ ქვილისებური ესე ვთქვათ გული დიახ აი ის მტვერს ეძახიან პავლეს მტვერს ეძახიან ყველაფერს ხესაც არ თავისი და
პატარა ყვავილებსაც აქვს ეს მტვერი, იმიტომ რომ ამით ხდება დამტრიანება, ბოტანიკაში მეტნაკლებად მისაღად გარკვეული, სწორედ ამით ხდება მცენარეების ესე ვთქვათ ნაყოფის წარმოშობა, იმიტომ რომ თუ არ დაიმტვერა ამ მტვერით ბუდკო, რა თქმა უნდა, ნაყოფი არ წარმოიშვება. და ეს ყვავილის მტვერი შერჩენილი არის ამ ასე ვთქვათ სუდარაზე, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ აი ამ რეგიონს, იერუსალიმის რეგიონს ასე ვთქვათ მოიცავს. სხვა რეგიონში ეს ყვავილები არ არის. შემდეგი ფაქტორი კიდევ საინტერესო ის რომ სუდარაზე აღბეჭდილი სხეულზე გამოსახული არის ტანჯვისა და წვალების ასე ვთქვათ კვალი და ისეთი კრიმინალისტებმა როდესაც განიხილეს ეს ყველაფერი და დასკვნები დაიწერა აღმოჩნდა რომ ზურგზე აქვს დაახლოებით 50-მდე ჭრილობა მიყენებული ბასრის საგნით. აი ჩვენ ფილმი ვაქვს ნანახი იესოს ნება ყველას ხო? აი იქ რო რაღაცა ესეთი ბურთულებიანი იმითი არტყავენ ზურგზე. აი ზუსტად იგივე აღდგენილი იქნა რომის იმპერიაში ჰქონდათ ეს დასაჯელი იარაღი, იყენებდნენ რომის ჯარისკაცები, როდესაც ვიღაცას ასე ვთქვათ სჯიდნენ ასეთი სასჯელით და სწორედ ზურგზე არის აი ამ იარაღის ნაკვალები დარჩენილი. თქვენ უნდა იცოდეთ რომ სუდარა არის შემდეგნაირად ესე ვთქვათ დაფინიკა წარმოიდგინეთ ეს არის იესო ქრისტეს სხეული ხო? როცა დააწვინეს სუდარაზე იესო ქრისტე შემდგომ ქვემოდან იქნა გადმოფენილი სუდარა და იმიტომ არის გამოსახული წინა უკანა მხარე, ზურგის მხარე და წინა მხარე ზედაპირიდან ამ სუდარაზე გამოსახული არის სხეული. და აი ამ ესე იგი თვითონ ხელზე დაჭდებები, ანუ ნაურსნევები ჩანს აბსოლუტურად კარგად და განირჩევა. სახეზე მიყენებული ჭრილებები, გატეხილი ცხვირი, შემდეგ ეკლის გვირგვინის ნაკვალები, საიდანაც სისხლის წვეთებია წამოსული. ანუ აბსოლუტურად იდენტურად, რაც ჩვენ ვიცით იესო ქრისტეს ნების შესახებ და აღწერილია სახარებაში თუ გარდამოცემით ვიცით, ყველა კვალი არის დარჩენილი სუდარაზე. საინტერესო ფაქტი კიდე შემდგომ, ეს რა თქმა უნდა, ამაზე კიდე ცოტა გავცობით ვილაპარაკებ შემდგომ, თუ რა ტანჯვაწვალება გადაიტანა იესო ქრისტემ. ჯვარს მის ჟამს და რაც მოგვითხრობს ჩვენ სუდარამის შესახებ, რომ გავაგრძელოთ ახლა ეს თემა კვლევისა. აღმოჩნდა ასევე, რომ ამ სუდარას აქვს ასე ვთქვათ, არა ბრტყელი გამოსახულება ჩვეულებრივი, აი როგორც რაღაცა რომ დავდოთ რამე ქსოვზე, ხო შეიძლება მხოლოდ გამოჩნდეს იმაზე, მხოლოდ რაღაცა ზედაპირი, რაც დაედო იმას. არამედ გვერდები ჩანს. ჩანს ხელის მტევნების მხარე. სახე თვითონ არის 3D-ში გამოსახული, ანუ 3D თქვენ წარმოდგენებთ, ხო რა არის 3D? ეს არის მოცულობითი გამოსახულება. მოცულობითი გამოსახულება, რომელსაც წარმოდგენა არ შეიძლება ქონოდა რომელიმე საუკუნეში იმ საუკუნეებში და მე-20 საუკუნემდე ჩვენ წარმოდგენა არ ქონდა რა იყო 3D. ანუ მოცულობითი გამოსახულება. აი მოცულობითი გამოსახულება არის სუდარაზე გადასული. და შემდეგ ყველაზე ასეთ საინტერესო და ყველაზე მნიშვნელოვანი შეიძლება ითქვას რა არის? ატომური ფიზიკის მეცნიერებმა დაადგინეს, რომ ეს კვალი არის დარჩენილი არა იმისაგან, რომ რაღაცა დაედო რაღაცა სხეულს და იქ გადავიდა, არამედ ეს არის უდიდესი ენერგიით გამოსხივებისგან მიღებული. ანუ ეს ფოტოგრაფიული ანაბეჭდი არის გამოსხივების შედეგი. და ეს გამოსხივება არის დაახლოებით აი ატომური ბომბი რომ წარმოიდგინოთ, ხო? ჰიროსიმაში რომ ჩამოვიდეს, ხო? რამხელა ის გამოიწვია. დაახლოებით იმაზე 10-ჯერ უფრო მეტი ენერგიის მქონე. აი წარმოიდგინეთ, როგორი გამოსხივება. ანუ ფაქტიურად აქ გვაქვს საქმე არა იმასთან რომ ვიღაცამ რაღაცა დახატა და შემდგომ გვიჩვენა ჩვენ და აი ნახეთ სუდარა და ასე შემდეგ, არამედ იმასთან რომ მოხდა უდიდესი სასწაული, ხო? ენით აუწერელი. იმიტომ ჩვენი გონება ჯერ მხოლოდ და მხოლოდ იმას ვთქვა, რომ მოხდა რა პრინციპით მოხდა ეს გამოსხივება, როგორ მოხდა ეს გამოსხივება, ჩვენი გონება ამას ვერ ხსნის. მაგრამ რა თქმა უნდა, შეუძლებელი კაცთაგან, შესაძლებელია ღვთისაგან და თვითონ აღდგომა ქრისტესი, რა თქმა უნდა, სასწაულია უზარმაზარია რა. აქედან გამომდინარე, აი ეს გამოსხივება, რომელიც უფლის სხეულმა გამოიღო და ამ სხეული ამ კვართიდან გადაუხდელა ყოველგვარი გამოსვლის გარეშე, გამოვიდა იქიდან და აღსდგა შემდგომ სხეულში. მიგვითითებს იმაზე, რომ როგორ შეიძლება ადამიანები აღსდგნენ მკვდრეთით. ჩვენ მატერიალური აზროვნება გვაქვს, ხო? ჩვენ ვფიქრობთ იმას, რომ
აი ადამიანი მოკვდა გაიხსნა, ნუ ძვალი შეიძლება დარჩა, შეიძლება არ დარჩა. როგორ შეიძლება ის აღზრდეს? აი როგორ შეიძლება აღზრდეს? უფალს ყოველივე შეუძლია, სასწაულის მოხდენა შეუძლია. ანუ ის გამოვიდა არა სხეულით, არამედ გამოვიდა რაღაცა გამოსხივებით, გამოვიდა ამ კვართიდან, ამ სუდარიდან და დატოვა კვალი სწორედ აი ამ გამოსხივებამ. ამ გამოსხივებამ დატოვა ამ ფოტოგრაფიული ანაბეჭდი აი ამ სუდარაზე. ეს რაც შეეხება მეცნიერულ კვლევას და ნუ კიდე არის რაღაც უმანი კვლევები არის კიდევ იმისი რა ქვია თვითონ ქსოვილის მასალისა ნახშირბადული ანალიზი რომელიც ასევე მიუთითებს ამ საუკუნეებზე ასევე არის ესე ვთქვათ კრიმინალისტების დასკვნა იმის შესახებ რომ აი როგორი სიღრმით იყო ჩასული სხეულში და უშუალოდ რაღაცა საგნები ის შუბი რო იყო ნაძგერი და იქიდან გადმოსული სისხლი არის კვერდიდან აღბეჭდილი თუ როგორ იყო ეს რა კუთხით იყო ნაძგერები და მხოლოდ ჯვარცმუზე ანუ ზევით დაკიდებულ ადამიანს შეიძლება და მოხდრო და ეს შუბი და პირდაპირ არ არის მიყენებული ანუ ეს ყველაფერი აღდგენილი იქნა მეცნიერების მიერ და მივიდნენ იმ დასკვნამდე რომ მხოლოდ ჯვარცმული ადამიანი შეიძლება ასე განეგმირათ შუბით. და აი ამ ყველა მეცნიერული დასკვნის საფუძველზე დაიდო დასკვნა იმისა რომ ნამდვილად ეს სუდარა ეკუთვნის ადამიანს არ დაწერეს იქ ქრისტე შეგნებულად ადამიანს რომელიც ცხოვრობდა პირველ საუკუნეში რომელიც აწამეს ძალიან დიდი წამება მიიღო ამ ადამიანმა და შემდგომ ეს ადამიანი გააკრეს ჯვარზე, იმიტომ რომ ჯვარზე გაკრის დაყოლებიც არის და შემდგომ ის აი ამ სუდარიდან აღსდგა. აი ეს მეცნიერული დასკვნა არსებობს. იქ არ ლაპარაკობენ იესო ქრისტე და ასე შემდეგ. მეცნიერები არიან, ხო? ამის ისე თქვათ კონსტატირებას არ აკეთებენ, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს იმას? იტყვიან თუ არ იტყვიან მეცნიერები იესო ქრისტე იყო თუ არ იყო. ჩვენ ხო ვიცით რომ ეს მოხდა ამ დროს სახარება ამის შესახებ მოგვითხრობს სრულად და არა მარტო სახარება, არამედ წინასწარმეტყველება არსებობს. უამრავი ამის შესახებ, ხო? თვითონ დავით მეფე და თავის სალმონებში ბევრ რამეს ვიყო ამის შესახებ. და სწორედ აი ამ დასკვნის საფუძველზე დადგენილი იქნა, რომ ეს ნამდვილად არის ის ადამიანი, ვინც აწამეს ჯვარსაცვეს პირველი საუკუნის დასაწყისში. ეს ჩვენთვის საკმარისი. და ჩვენ ისედაც რომ არც ყოფილიყო ეს რა თქმა უნდა ჩვენ რწმენას ეს არ შეეხებოდა მაგრამ ჩვენთვის კარგია ის რომ ჩვენ გვაქვს საშუალება კიდევ ერთხელ მივიახლოთ და უშუალოდ და შევეხოთ იესო ქრისტეს სხეულს თუნდაც იმ ადგილს სადაც ის იმყოფებოდა ხო იმ სხეულს და იმ კვარცს და იმ სუდარას რომელშიც ის იმყოფებოდა ეხლა მე მინდა მოგითხროთ იმის შესახებ თუ როგორი განცდა ქონდა იესო ქრისტეს რას გვეუბნება რას გვიყვება სახარება ამის უბრალოდ სუდარა ამის შესახებ სუდარა გვიყვება ამის შესახებ ჩანს აბსოლუტურად ასე ვთქვათ ზუსტად ხელზე არა აქ კი არ არის დარტყმული რუსმანი არამედ დარტყმული არის მაჯაში მაჯას სახსარშია ჩართული. იმიტომ რომ როგორც ამბობენ მეცნიერები, აქ რო ჩაარტყა, ეს ხელი იხევა და შეიძლება ჩამოვარდეს ადამიანი. ამიტომ მაჯა არის ის ადგილი, რომელიც ესე ვთქვათ იკავებს ამ სხეულს. მიუხედავად იმისა, რომ კათოლიკეები ამბობენ, რომ ერთი ლურსმანი იყო და რაღაცა დამამტკიცებელი საბუთები არის ამის შესახებ, ჩვენ ნათლად ხედავთ იმაზე ჯვარს მსხეულზე ორი ნახრეტია ფეხზე. ორი ნახვეტი, ანუ ორი იყო სულ 4 სამშოარი, ჩვენ ამას ვამტკიცებთ, ისინი სამსიძახე, თუმცა ეს შეიძლება ჩაითვალოს იმათ, რომ ეს რაღაც კაპრიზია და არა სხვა რამე. თვითონვე აღიარებენ ამას, რა მნიშვნელობა აქვს 4 იყო თუ 3 იყო, მთავარი არის რომ იესო ქრისტე იყო. თვითონვე ამბობენ ამას. მაგრამ ჩვენ ვიცით რომ მართლმადიდებელი სარწმუნება არ იტყუება, ის არის დაფუძნებული მოციქულთა სწავლებაზე, ის არის დაფუძნებული მოციქულთა საქმეებზე და ის ასე ვთქვათ, მადლი, ქიროტონიის მადლი, ის ხელდების მადლი, რომელთაც ქრისტემ გადმოსა თავის მოციქულებს და შეუბერა და ხელი დაასდო მათ და მიაღებინა ის სამუდოლო მადლი, სამოძღვრო მადლი და შენდობის მიცემისა და შეკვრისა ეს მადლი მართლმადიდებელ ეკლესიაში არის შემონახული წმინდად, შეუყევლად დღემდე მოსულია.
შემდგომ ნათლად ჩანს შუბი ნაცგერები ქრისტეს სხეულზე. მისი გაშოლტვის ნაკვალევი, ეკლესიის გვირგვინის ნაკვალევი და როგორც მე შემდგომ ფსიქოლოგები აღწერდნენ ამ კრიმინალისტურ დასკვნის შედეგად ესე იგი ადამიანის ანატომიის მცოდნენი და შემდგომ ესე იგი ფსიქოლოგები რა ხდება ახლა როგორ ხდება ჯვარცმა რას გვიყვება ჩვენს უნდარა როგორ იტანჯა იესო ქრისტე რა თქმა უნდა უდიდესი ტკივილი უდიდესი წამება წვალება მანამდე გავლილი ვიდრე უფალს ჯვარს აცმევდნენ თურმე ყოფილა სპეციალურად ესე ვთქვათ გაკეთებული იმისათვის რომ ჯვარზე არ მოხდეს შოკი ჯვარცმის დროს რუსმასო დაარტყავეთ თურმე ის ტკივილმა შეიძლება შოკი გამოიწვიოს ძალიან მტკივნეულია ძალიან გაუსაძლისია მაგრამ წინასწარ ტანჯვა რო გაქვს გავლილი ნაწამები რო ხარ ასე ვთქვათ უკვე შოკი აღარ გემართება თორემ ბევრი ტკივილი გაქვს უკვე მიღებული ანუ ფაქტიურად გამოვიდა რომ იესო ქრისტემ მარტო ჯვარცმა კი არ დაითმინა უზარმაზარი ტანჯვა წვალება დაითმინა ჯვარცმამდე ანუ ის გაშოლტვა საშინელი იარაღებით ანუ იმას კაცი არ ვიცი როგორ გაუძრებს ადამიანი ხო იმისათვის რომ იგი ესე ვთქვათ უცბად არ გადაცვლილიყო ჯვარცმული უფალი რომ არ გადაცვლილიყო უცბად და ამ ღვთაებს და ამ ესე ვთქვათ იმ ხალხს ღვთისმაგინებელ ხალხს და ღვთის ძვლების მკვნეტავი შეიძლება დაარქვა იმ ხალხს სხვა არაფერი შეიძლება დაარქვას ხალხი რომელიც იძახის სისხლი მაგისი ჩვენზე და ჩვენს შვილებსაზე და როგორ შეიძლება იმ ადამიანებს ადამიანი უწოდოს აი ეს ადამიანები რომ დამტკბარიყვნენ იმ კიდევ წვალებით იმ ჯვარცმაზე ასე ვთქვათ აი ეს წამება გაატარეს უფალს საშინელი წამება შემდგომ ჯვარცმული უფალი უკვე დაარტყეს ჯვრები და ჩამოკიდეს რა ხდება ამ დროს ჩამოკიდებული როდესაც არის სხეული ამ მდგომარეობაში ხდება რა გულის ესე გული ხო სისხლს მიაწვის ორგანიზმს გადასცემს არა ხდება წნევის აწევა რადგან ჩამოკიდებულია ასე დიდი ხნის განმავლობაში და სისხლის მიმოქცევა და სისხლი ასე ვთქვათ აწვება მთელ ზევით ამ სახეს იმას რა ქვია კერს და საშინელ საოცარ სიმხურვალეს განიცდის სხეული ანუ ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ აი ტაფაზე რო დადო ადამიანი ხო იწვება ის შინაგანად აი ესეთი განცდა აქვს და იმიტომ თქვა უფალმა რომ წყურისო ხავსოთ ხო სახარებაში არის წყურის იმიტომ რომ დასხა ძალიან მას ძალიან ტკივილთან ერთად რა თქმა უნდა ეს საშინელი შინაგანი ტკივილი სიცხის განცდისა საოცარი და ამავე დროს რუსნები იწვევს სისხლის მოწამვლას ეს მოწამვლა არ არის უცბად რომ უცბად ადამიანი გარდაიცვალოს ეს არის ნელ-ნელა ძიმემ-ძიმეთ ასე ვთქვათ შედის ეს ყველაფერი სხეულში და კიდევ თავის დამატებით ტანჯვა წვალებას იწვევს ტკივილის აუტანელი ტკივილის საშინელი სიმხურვალის და ასე შემდეგ აი ეს ადამიანი ამ დროს ესე იგი ვეღარ გრძნობს უკვე თითქმის ვეღარ არის იმ მდგომარეობაში რომ დაითმინოს რაღაც და ძალიან რთულია დაითმინო და რომ არ დაიყვირო რომ არ ამოთქვა რომ აი დედამ ტკივა და რაღაცა ამ დროს ადამიანი რაღაც ჩვებას განიცდის ხო და მიუხედავად ამისა იესო ქრისტე ლოცულობს ადამიანების მიმართ უფალო მიუტევე რამე თუ არ იციან რას ჩარდა აი ამ მდგომარეობაში ყოფილი უფალი იესო ქრისტე ლოცულობს ჩვენთვის თითოეული ადამიანისთვის და ჩვენ არ ვიცით რა ჩადიო ის სისხლი რომელიც მას ჩამოსდის სახიდან სხეულიდან ეს სისხლი ასევე ძალიან დიდი ტკივილის მატარებელია იმიტომ რომ აი ამ სხეულზე ჩამოღრული სისხლი მზეზე ხმება და ისიც ცალკე ტკივილს იწვევს საშინელ ტკივილს იწვევს თქვენ ახლა ალბათ გამოგიცდიათ რომ ტალახი რო წაიწვო მზეზე დაიჭირო თითი შეიძლება დაგეწოს ისეთი მდგომარეობა რომ ვეღარ მოხარო ეს თითი ხო და წარმოიდგინეთ ახლა როგორ მდგომარეობაშია უფალი ანუ უამრავი ელით აღუწერელი ტკივილები შეიძლება 1 და 2 და 3 არა ტკივილების გამდგომარეობაშია
უფალი თავის სხეულით, თავის გონებით, თავისი მდგომარეობით. და აი ახლა ხდება ის, რომ ავაზაკი განიკითხავს მას, ხო? ის გვერდით ყოფი ავაზაკი და თუ მართლა ქრისტე ხარ, შენს გადაერჩინე თავი, ჩვენს გადაგვარჩინე ეუბნება და მეორე ავაზაკი ეუბნება, რომ აი ჩვენ დავიმსახურებთ ის ტანჯვა-წვალება, რომელიც ახლა ჩვენ მივიღეთ და ქრისტეს ეს არ დაუმსახურებია. მას არ დაუმსახურებია და ევედრება მომიხსენეო, იქ რო შეხედავ, კი არ წამიყვანე მე მიმიყვანე და უშუალოდ სახარებაში რა ქვია 60-ში, არამედ მას მოსმენილი აქვს ქრისტეს ქადაგება და იცის იმის შესახებ, რომ არსებობს სასუფეველი. და მისი განცდა იმ წუთში, იმ მისი მდგომარეობა არის, რომ მთელ თავის ცხოვრებას გადაავლო თვალი და არაფერი კარგი არ გამიკეთებია და ვნანობ ამას. ეს არ უთქვია, მაგრამ უფალმა უთანხმოება დაინახა მაშინ ეს ყველაფერი. და ევედრება მომიხსენე მე უფალო, ოდეს მოხვიდეს უხევითა შენი. და ეს საოცარი სიტყვებია. ანუ ეს არის შენდობის თხოვა, ეს არის იმის თხოვა, რომ უფალო მომიტევე, შემინდე, მაპატიე თუ რამე ჩამიდენიას და ცოდვა ამ ქვეყანაზე. არც თხოვს, რომ წამიყვანე შენთან ერთად. და უფალი ასრულებს. ამინ გეტყვის შენ. დღესვე ჩემთან ერთად იყო სასუფეველსაში. ანუ რა ხდება? ხდება ის, რომ აი მიუხედავად ამ მდგომარეობისა, როცა შეიძლება ადამიანს გონება გადაეკეთოს და გაბოროტდეს, გამხეცდეს და დაწყევლოს ვიღაცა. ხო, ეს ყველაფერი იმისთვის გაკეთა ეშმაკმა, იმიტომ შექმნა ეს სიტუაცია, რომ იესო ქრისტე გამოეყვანა წყობილებიდან და მიეყვანა იმ მდგომარეობაში, რომ ამას დაეწყევლა ადამიანთა მოდგმა. ღირსი იყო სინამდვილეში ეს ადამიანთა მოდგმა, რომელსაც სიკეთე გაუკეთა, რომელსაც ყველაფერი გაუკეთა იმისათვის, რომ ისინი ცხოვრებულიყვნენ, ეს ადამიანები მას ჯვარს აცვავენ, ასეთ ტკივილს აყენებენ, შეურაცხყოფას აყენებენ, აფუთხებენ. და აი ამ ადამიანებმა იმის მაგივრად, რომ ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, ქრისტემ ასუხად დაუბრუნოს, ეს იმის მაგივრად ლოცავს და ევედრება ღმერთს. და აი ამ ტანჯვაში, აი ამ საშინელ ტკივილში, რა თქმა უნდა, მოდის ფიზიკური აღსასრული, რომ ადამიანის სხეულს აღარ აქვს მეტი რესურსი. და სუდარა სწორედ ამას გვიყვება ყველაფერს. აი ეს დეტალურად, აი ეს რაც მე მოვყევი ახლა და კიდევ უფრო ვცლად. სწორედ აი ამ ანატომისტების, ამ ფსიქოლოგების აღწერილობაში არის დადასტურებული და ვცლად დაწერილი იმის შესახებ, თუ რა განიცადა იესო ქრისტემ, ჯვარცმოა იესო ქრისტემ, რამხელა ტანჯვა-წვალება მიიღო და ის მდგომარეობა, რომელშიც ის იმყოფება სუდარაში შეხოვული, სწორედ არის ნაწამები, ნატანჯი და გათანგული ადამიანის ანატომიური მდგომარეობა. ჩვენ პატივი უნდა ვცეთ სუდარას და თაყვანისცეთ იმის გამო, რომ სუდარა არის მოწმე უფლის ჯვარცმული სხეულის მიღების, მისი დაფლისა, მისი საფლავად დადებისა და რა თქმა უნდა მისი აღდგომისა. აი რამდენი რამა ნახა ამ სუდარამ, რამდენი სიტყვა და ასე ვთქვათ, უქმელი სიტყვა დაგვიტოვა. ამ მეორენაირად სუდარას, ტურინის სუდარას მეხუთე სახარებას უწოდება. იმდენი რამეა მასში დამარხული, იმდენი საოცრება მასში დამარხული და დაფარული და გვეუბნება სუდარა ამის შესახებ, რომ მას მეხუთე სახარებას უწოდება. არიან ზოგიერთი ადამიანები, რომლებიც ქრისტეს უნება რომ არის ფილმი, მასზე მკრეხეურადაც ლაპარაკობენ. მაგრამ უნდა იცოდეთ, რომ მისმა რეჟისორმა მელ გიბსონმა სწორედ აი ამ სუდარის დასკვნების საფუძველზე აღადგინა ქრისტეს უნება. აი ეს უნება, რაც გადმოცემულია აი ამ ფილმში, სწორედ აი ამ სუდარის გამოკვლევების შედეგად, მიღებული დასკვნების შედეგად არის აღწერილი ამ ფილმში. და ზოგს ბევრი სისხლიაო, ბევრი ტანჯვა-წვალება არ არის საჭირო. რატომ არ არის საჭირო? ჩვენ არ უნდა ვიცოდეთ რა დაითმინა უფალმა ჩვენი გულისათვის. უნდა ვიცოდეთ. ჩვენ რო თითი გაგვეჭრება, მზადა ვართ
ესე იგი რაღაცა ბოროტება ვთქვათ, მზადა ვარ თუ ვინმე გაგვიჭრის სამთიც, ესე იგი ორჯერ მეტად შემოვარტყა და რაღაც რა გააკეთე უყირო და ასე შემდეგ, ხო? თითი კი არ გაეჭრა ადამიანი გვემეს ყველანაირად რაც შეიძლება. და მიიყვანეს იმ მდგომარეობამდე, რომ სასტიკი ტანჯვა განიცადა მისმა სხეულმა, გულმა, ყველაფერმა, ყველა ორგანომ და ესე გარდაიცვალა. როგორ შეიძლება თქვათ ამის შესახებ, რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ უბრალო ასე ვთქვათ მომენტი და არ არის საჭირო ამ სიცხლზე ფიქრი და ამ ტანჯვაწვალებაზე ფიქრი. საჭირო უნდა რომ ჩვენ ვიცოდეთ რა დაითმინა უფალმა ჩვენი გულისათვის. და სუდარა არის ამისი საოცარი აღწერელი და სუდარა ამის შესახებ მოგვითხრობს. ამიტომ მადლობა ღმერთს, დიდება უფალს, რომ მოგვეცა საშუალება ამ დიდი სიწმინდის მოლოცვისათვის, იმისათვის, რომ ჩამოგვებრძანებინა ჩვენ აქ ეს პატარა, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას ნაწილი იმ სუდარისა, რადგან იმიტომ რომ ეს ასე ვთქვათ, ეს ფოტოები და ეს გამოსახულება დადებული იყო ქრისტეს სუდარაზე და მადლი და წყალობა თუ კი რამე შეიძლება გადმოსულია ამაზე, ეს ჩვენთან ტაძარში დაიკიდება აუცილებლად და თითოეულ თქვენთაგანს დაგირიგდებათ ახლა პარაკლისის შემდეგ, როცა დავამთავრებთ, დაგირიგდებათ პატარა ნაჭრები, რომელიც ასევე დადებული იყო სუდარაზე და ყველას შეგდებათ ეს სიწმინდე, შეგიძლიათ ეს დიდი სიწმინდეა ოჯახში დაცული იყოს და ხატების კუთხეში მოათავსოთ. ასევე სამწუხაროდ მე არ მქონდა საშუალება, რომ ძალიან ბევრი შემეძინა, ძალიან მწირად წავედი აქედან, შეიძლება ითქვას, ისე უცბად გადაწყდა ჩემი წასვლა, რომ ვერ მოემზადე ამისათვის სათანადოდ და სამწუხაროდ ვერ მოახერხე, რომ ძალიან ბევრი შემეძინა, თვითონ სახის გამოსახულება, პატარა გამოსახულებებია, წამოვიდე და ყველას დაგირიგებთ, ახლა რა თქმა უნდა შევეცდები, რომ ყველას შევხვდეთ ეს და გექნებათ ეს ჩაასმენდეთ ჩარჩოში, დაგიდეთ თქვენი ხატების ნაკურთხია ყველა ეს თვითონ სუდარის ნაწილიც, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას ის პატარა ნაწილიც შეგიძლიათ მოათავსოთ ამ ხატში ერთად და აი ასე ეს დიდი სიწმინდე დააბრძანოთ თქვენ ოჯახებში. მერტყვა ყველანი დაგლოცოთ, დავასწრებოთ, დაგაზიაროთ უფალმა და უფლის ნება, უფლის ჯვარცმა, უფლის აღდგომა ჩვენთვის ყოველ და ყოველ სიტყვები არ არის. ეს არის ჩვენი სიყვარულის, უფლის სიყვარულისადმი დამოკიდებულების გამოხატულება, რომ ჩვენ ამას ყველაფერს განვიცდით. ტკივა მასთან ერთად ის ჯვარცმა და შეურაცხყოფა და განვიცდით, აქ ჩვენ ნებიშვიდეულს როცა გავდივართ, არ გავდივართ ამას მხოლოდ იმიტომ, რომ რაღაცა ტიპიკონი შევასრულოთ, არამედ თითოეული ჩვენთაგანი რაღაცა განცდილს განიცდის, ესე იგი უფლის მიერ განცდილს განიცდის. მასთან ერთად ჯვარცმებს ჩვენ კივილი გაგვაჩნია უზარმაზარი, რა თქმა უნდა და შეძლების დაგვარად ისიც როგორც შეგვიძლია და რა თქმა უნდა გვიხარია, ძალიან გვიხარია უფლის აღდგომა. და ნუ მოგვიშალოს ხალხმა აღდგომა სულისა და ღვთისა. ამინ. ეხლა აი ესე მობრძანდით, ემთხვიეთ უფლის სახეს, შემდგომ ყვარს და აქეთ წამობრძანდებით ჯვარს ემთხვევით და აქეთ დაგირიგებენ მე შემდგომ აქეთ გადმოიწევთ.